მოგესალმებით. მუსიკის 12 მოციქულია ეთერში. გმასპინძლობთ თქვენ და ჩვენ მასპინძლობთ შესანიშნავ მომღერალს, ნუცა თოფურიას, რომელსაც მე ვიცნობ. აი, ძალიან პატარა მოусმინე პირველად. იყო ესეთი საოცარი პროექტი ანაბანა, რომელმაც ძალიან ბევრი მომღერალი აჩუქა და აი ძალიან მიხარია, რომ დღეს ხარ ჩემი სტუმარი. მე ძალიან მიხარია, რომ თქვენ გადაცემაში ვარ და ძალიან მიყვარხართ და გავიხსენებთ იმ ამ ძველ ამბებს, ისიც ძალიან ვახარებს. იცი რა ვფიქრობ, რომ პირდაპირ ის ვიდეო ხარ ვაჩვენოთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, სადაც რამდენ წლის ხარ მაშინ? 12. 12 წლის არის. სიმღერა დავწერე სპეციალურად ანაბანასთვის, ქუდივით იყო, ხო იმ პერიოდში? კი, გალა კონცერტზე. გალა კონცერტზე სიმღერა და ქუდი იყო. და აი გალა კონცერტზე მე ბიბიკო აჭაძემ და ბევრმა ანაბანას ბავშვებმა და იქ შენც კუპლეტები გაქვს და ბავშვი მიხვდებიან, გიცნობენ არ შეცვლი ხო სხვა დასწრების რა. ყველა გასწრებს. ასე რომ გაუშვოთ ვიდეო. საერთოდ არ შეცვლილა. აი მარცხნივ წელკაბაში მართლა ჩვენი თეატრის მარი ასეთა ზუსტად იგი თორ 10 წელს იანდი 12 წელი ერთის თანაც ალბათ ისევ ჩვენი სიმღერა არის ის მარი. აი ჩვენ რო ამდენხანი მეძებდი ამ ვიდეოს ბედნიერ ეპოქაში დაუბრუნდით სამწუხაროდ აი ამ ყველა ომის დროს იყო სიმღერა რომელიც ადამიანებს აძლევს ამოსუნთქვის საშუალებას. დაუბრუნდე მინდა შენს შემდგომ კარიერას, ძალიან ბევრ მნიშვნელოვან კონკურსში გისმინე და გიყურო და ყოველთვის მიხარო და შენი გამოჩენა. შენთვის რომელი კონკურსი იყო უფრო მნიშვნელოვანი? პირველ რიგში დავიწყებ, რომ ჩემი საყვარელი მოგონება და ჩემი საყვარელი ბავშვური ემოცია არასდროს არ დამავიწყდება. ანაბანა იყო პირველი, როცა რაღაც აი ეზიარე ნამდვილ მუსიკას, ცოცხალ ბენდთან ერთად, თან ისეთ მუსიკოსებთან ერთად. ვინც ჩვენ ან რომლებიც ჩვენ ანაბანაში ყავდა. ეს ისიც არის ალბათ რამზე. საოცარი მუსიკოსები და აი უკვე 12 წლის ასაკში რომ საოცარ ესეთ საოცარ მუსიკოსებთან ერთად საოცარ ხალხთან ბატონი დათო იყო ჩვენი ჟიურის წევრი ჩემ სეზონში. ესეთ ხალხთან რო გაგშეხება უკვე ჩემთვის ძალიან ძალიან დიდი რაღაც არის. მე სულ ვამბობ რომ იყო პაუზა ანაბანას შემდეგ, იყო მნიშვნელოვანი კონკურსები, გოგიცაბაძის კონკურსის ლაურეატი გავხდი და ასე შემდეგ, მაგრამ იყო მხოლოდ ქართული. რამდენი წელი იყო გასული ამ ანაბანიდან? ანაბანიდან 6 წლიანი პაუზა და შემდეგ იყო მხოლოდ ქართული. რამე კადრები ხوارო გაქვს? რა თქმა უნდა გვაქვს. ჩემს საყვარელი ტურიდან. მოდი გავიხსენოთ და ესე გავყვეთ ჩვენს მოღვაწეობას. გავიხსენოთ. მოვა და გინთება ლებს მოგელა ცრემლით აგივსებს თვალებს ჩუმი დარდები ზამამერე დაიქმოთა მომკლავსი არა რომ სვისი ღავნდა ჩემი კი არა მოვა ღამეს ის მარში მოვა ეთა შრიალში მოვალ რომ გითხრა ჩემი სიმართლე მერე მოვალ ლიადა რომელიც იყო მე-20 საუკუნის მართლა საოცარი კომპოზიტორების აი რა ჩამოთვლასაც არ დავიწყებ ინოლას ქონდა თავის ნიშა ყოველთვის რა აი განსხვავებით თბილისი მოდიოდა ძალიან ძლიერად მის სიმღერებში რა საოცარი ქალი აი ეს სურნელი რაც იმ ჩემს ძველ თბილისს აქვს ინოლას სიმღერაში რამდენი მისმენ იგვიძებს ჩემი ის პერიოდი ის ეპოქა რა ყველა სიმღერა მიყვარს ინოლასი ვამბობ რომ ჩემი ცხოვრების კომპოზიტორია ერთ-ერთი. და სხვადასხვაურის აი შენი შესრულება, ჩემთვის ბევრი ინტერპრეტაცია არის ინოლასი და ერთ-ერთი აი შენი ნამღერი ძალიან მეყვარს აი. ბატონო, დიდი. ძალიან მიხარია თქვენგან ეს. და მე რა მაინტერესებს თვითონ აი როცა დამთავრდა ანაბანა, მუსიკალური სწავლება შენ გააგრძელე აი ეს ყველაფერი? იცით რა, გადავწყვიტე ჩამებარებინა ათ წლებში. და ძალიან ისეთი ისტორია მაქვს.
ცოტა სასაცილო, როგორ აღმოჩნდი ნიჭიერთა ათლეტში. ძალიან ისე ვიყავი სწავლაზე გადართული სულ და სულ ამბობდი, რომ აი 10 წლეთში რომ ჩავაბარო, შეიძლება შემდეგ ვერც სკოლაში ვეღარ ვისწავლო კარგად, მე 10 წლეთში დავაკლო და რაღაც და ვაპირებდი გადაწყვეტას, აი საბოლოო ჯამში ის სადუნა მესწავლა. ვსერინობდით მე და დედა რუსთაველზე და ვიცოდით, რომ იყო ნიჭიერთა ათლეტის გამოცდები. გახვალო გამოცდაზეო, შემეკითხა. და სრულიად მოუმზადებელი, აი მართლა სრულიად მოუმზადებელი. ჯერ ისე თაწმინდაზე იყო. თაწმინდა, კი. საოცრება მოხდა რომ დაანგრიეს შენობა. ანუ სასწაული შენობა რაღაც ძალიან მიყვარდა ისად, ძალიან მიყვარდა ის ადგილი რატომღაც და მე და დედა ავედით, დავრეგისტრირდი, შევედი და იქ იყო მახსოვს სმენა შემიმოწმეს, რიტმიკა შემიმოწმეს. მე მითხოთ ვიოლინოზე. მართლა? აი ბავშვობიდან ვამბობდი, ძალიან პატარებიდან ვიოლინოს ჟღერადობა მომწონს და ვიოლინოზე შემიყვანეთ თქო და რო შემიშვეს, იქ მე დედა ყვება, რომ აი გავიგე, რომ ჩემი შვილი აქ დადიოდა ამდენი ხანი, ამდენი ხანი და დედა შემოვიდა ჩემს გასაყანად უკან. მაგრამ აღარ გაატანეს ჩემი თავი, იმიტომ რომ უკვე ველოდებოდი ჩემ რიგს. მახსოვს, რომ იქ რაღაც შემომოწმეს მამღერეს, რიტმიკა შემომოწმეს, სმენა შემომოწმეს, რაღაცები გამომკითხეს და გამომიშვეს. და დედა მითხრა, რომ წამოდიო, გაგასეინებო, სადღაც წაგიყვანო, რაღაც გული არ დამწყვეტოდა და პირდაპირ არ მითხრა და დაგვირეკეს ძალიან მალე და გვითხრეს რომ თამაზ ბათიაშვილმა აიყვანა თქვენი შვილი თავის 4-ეულშიო და ესე მე და შემდეგ გავაგრძელე ვიოლინო მაგრამ ერთი წელიც არ მისწავლი 10 წლეთში რატო დაანებეთ იცით რა რაღაც გადავწყვიტე რომ უფრო სკოლაში მე სწავლობ ვიდრე 10 წლეთში იმიტომ რომ ორივეგან ვერ სწავლობდი და იქ მხოლოდ მუსიკას სწავლობდი. ისე იცი რა შენ მღერი თუ უცებ გადავიყვანდით რომელიმე ინსტრუმენტზე ხოდაშორის ვიოლინოს ჟღერადობა ძალიან ახლოა ესეთი პიანო ვიოლინო ძალიან მომწონდა, აი ძალიან მომწონდა. მაგრამ მე ის მქონდა დისკომფორტი ვიოლინოზე, იმიტომ რომ ცაცია ვარ და მალე მეღლებოდა ხელი და ცოტა დისკომფორტი. აა ცაცია მნიშვნელოვანია. კი, თურმე ყოფილა და კი, აბსოლუტურად. აი რაღაც მე გადავწყვიტე რომ იმიტომ რომ ეს ფსიქოლოგიური მექანიკა სულ სხვაგან არის დაწყობილი. ზუსტად. შემდეგ მინდა და საქსაფონზე. ის მოვიარებთ. და მითხრეს რომ ვოკალისტი. და ასეთიდან გამოხვედი? აწლედი და ჩავაბარე გამოცდები და შემდეგ გამოვედი აწლედით. აი ერთი წელი ისწავლე. ერთი წელი ვისწავლე. და აი მართლა ძალიან კარგი პერიოდი იყო და საქსაფონზე რაც შეეხება, მირჩიეს რომ თუ ვოკალისტი ხარ საქსაფონი სრულიად აი აქ შეგიცვლის ყველაფერს და სრულიად შეგიცვლის და მე ან ვეღარ იმღერებ ან ისე ვეღარ იმღერებ მითხრეს და მართალი შენ ისე მღერი ხარ რომ პრინციპი შენ ინსტრუმენტი შენი ხმა დავიტოვე ჩემი ინსტრუმენტი და სწორიქენი და კონსერვატორიაზე აღარც გიფიქრია კონსერვატორიაზე აღარც მიფიქრია სამწუხაროდ ცირა საინტერესოა რომელიმე ოპერის მომღერალს რომ მოასმენ შენი ნამღერი იმიტომ რომ შენიქ ხა როდესაც ამ ჟანს მღერი ხარ აქ უფრო ფალცეტიც არის რეჩიტატიულობაც არის მაგრამ ხმა იძლევა შეიძლება სოპრანოც იყო ცდი ხო ესე საინტერესოა რომ მოგესმენინებინა ვინმესთვის რა თან ძალიან სუფთად მღერი ხარ რაც ძალიან იშვიათია რა ეს ის სუფთავე ობერტონიკის დონეზე სუფთად მღერი ხარ რა ძალიან დიდი მადლობა წინ რამე გეგმები ხო არა გაქვს მაგრამ წინ გვაქვს გეგმები ჩემი სოლო ალბომი დავასრულე რომ სტუდიაში ჩაწერე ბრავ რეკორდი ჩემს საყვარელ ნიუტონთან ერთად ბიჭებთან გავაკეთეთ ჩვენი ვერსიები ახალი ვერსიები ცნობილი სიმღერების ახალი ქავერები იქნება ქართულიც ინგლისურიც ფრანგულიც და იმედია რომ მალე პრეზენტაცია სოლო კონცერტით ეგ ვიფიქრე ხო არა არა, სხვა შეერის ფიქრობდით, იმიტომ რომ მითხრეს რომ რაღაც ედიტ პიეფი რაღაც ძალიან მიხდა, მე ძალიან მიყვარს. არა, მოგიხდებოდა, იმიტომ გითხარი ედიტ პიეფი. სიმღერა, ისეთი ცნობილი მომღერლის არ არის. ცნობილი მომღერლის? არა. მაგრამ შანსონიერით თანამედროვე ჟანრში, ხო? კი, და ახალგაზრდა შემსრულებლების პომპლამუსის ვერსია. მიყვარს საერთოდ ფრანგული შანსონი? ძალიან. მე ძალიან მიყვარს. ძალიან მიყვარს. ენა ფრანგული რაღაც სხვანაირად აჟღერებს. აი ფრანგულ ენას თვითონ ისეთი მუსიკა აქვს, რომ რომც არ იყოს შედევრი სიმღერა, ენა უმატებს იმას, რაც შეიძლება მუსიკას დააკვირდეს. და სხვა შეერს რთული ყოფილა ძალიან სიმღერა, სიმღერის დროს. აი ეს მე მქონდა ძალიან ის სწავლობდი დიდხანს, რომ ის სწორად და ლამაზად გამომეთქვა. აი მაგალითად მე ფრანგული მესმის, შვილი მყავს საფრანგეთში და ხუთი შვილი.
და საკმაოდ დიდი დრო წელიწადზე 7 თვე 2 თვე ბევრი პერიოდი მიცხოვრია პარიზში. ოღონდ მესმის, მაგრამ არც ერთხელ არ გამებედია რომ ფრანგულად დამელაპარაკა, იმიტომ რომ აი თუ ფრანგულად ლაპარაკობ, უნდა ლაპარაკობ და იდეალურად, იმიტომ რომ აი დაახლოებით რომ ღერი ხარ და უსმენოთ რომ ღერი ხარ, იგივე რომ ილაპარაკობ ფრანგულად და პრონუნცია არ კონდეს კარგი, ხო ხდები რას ეძახი და ინგლისური იტანს აი ამ ცოტა ბევრნაირს. ხო რა, იმიტომ რომ არის ამერიკული ინგლისური, ბრიტანული ინგლისური, ირლანდიელების უცხოანეთ ლაპარაკობს, შოტლანდიელების უცხოანეთ და ასე რომ იტანს რა და ფრანგული ვერა. რთული, აი პირველად რომ დავიწყე სიმღერა და გავჩუმდი, იმიტომ რომ მივხვდი რომ აი ძალიან ის იყო რთული. ის დასრულდა ალბომი. დასრულდა. და როგორ აპირებ კონცერტით აპირებ ალბომის პრეზენტაციას თუ კონცერტით ესეთი სალონური რაღაც 7 წნარი პრეზენტაცია მინდა ეხლა დავუშვათ უკვე ჯერჯერობით ესე ალბათ თარიღებს ვერ იტყვი თარიღებს ვერ ვიტყვი ჯერჯერობით მაისში გეგმავთ და იმედია რომ მშვიდობა იქნება და იმედია რომ თქვენ რა თქმა უნდა მოხვალთ არა თავისთავად აუცილებლად და რა მაინტერესებს ესე იგი შენ ნიუტონთან თანამშრომლობ მე ძალიან მიყვარს ბავშვობიდან თან ანაბანადან მე შემდეგი სეზონი იყო ნიუტონი და საოცარი მუსიკოსები არიან საოცარი ჩემ მეგობრები ძალიან მიყვარს ყველა და ძალიან კარგად ესმით ჩემი და მე მათი ძალიან ველოდები და ძალიან ნერვიულობ და დიდი პასუხისმგებლობა ყოფილა ალბომი არ თავისთავად ძალიან მე ორი ალბომი გამოწერე ორივე ძალიან სპონტანურად. პირველი იყო სხვაშია ისტორია შენც არის გიორგი. Ну, ისრაელში საერთოდ სხვა მიზეზით ჩავედი, აბსოლუტურად არ იყო დაგეგმილი კონცერტის გამართვა. კონცერტს კი არა, ჩაწერა ალბომი, საერთოდ მუსიკასთან ახლოს არ იყო რა მიზეზი ჩასვლის. და უცებ სტუდიას კარგი სტუდია თუ არ იმედი მაინტერესებდა როგორი სტუდიებია ისრაელში და ну მიმიყვანეს რა. რომ მივედი, ნუ დაუშვები როიალთან დავკარდა. ხო არ ჩაწერთო ალბომსო. და პირველი სოლო პიანო ინტერვიუ ქვია, იმიტომ რომ არ ვიცოდი რას დავკრავდი და როიალს ინტერვიუ გამორთი. მეკითხებოდი და თვითონვე პასუხობდი როიალს და იქ რაღაცა სიმებში გადავედი ერთი მომენტი. თან უკრავდი, თან სიმებში ვიყო და ეს ხმის რეჟისორი წამოდგა, იყურებდა რომ ორი ადამიანი ყვა. ხო არ არისო რა. და დაერქვა პიანო ინტერვიუ იერუსალიმში გამოიცა ეს პირველი და მეორე საქართველოს არ მაქვს არც ერთი ალბომი გამოცემული და მეორე იყო პარიზში პიანო ინტერვიუ სანჟერმენის თეატრში მქონდა კონცერტი და ეს კონცერტი ჩაიწერა ძალიან კარგად და ლაივი არის სანჟერმენის კონცერტის იმას ქვია ზოდიაქოები რა 12-ი სხვადასხვა ნაწარმოებია თვითონ ზოდიაქოა რა გამაგარია. ესე იგი, შენს ალბომს მალე მოვისმენთ და კონცერტსაც ვიხილავთ. დასრულებული ვარ, რომ შვიდობა დაისადგურებს. დედამ მაგას ველოდებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეწყდეს. აი სადაც ხდება ტრაგედია ადამიანების სიცოცხლე, ამდენი დევნილია ეს ამის გარეშე ჩვენ ვერსეთ გადაცემაში ვერაულით გველს, გველს და ხა ჩვენ მაყურებელმა იცის რომ ეს გადაცემები იწერება. და იმედია რომ ეს როდესაც ეს გადაცემა ეთერში გავა შეიძლება ეს უკვე ლაპარაკიც რაზეც საუბრობთ ის დასრულებული იყოს ამის იმედი მაგრამ და ეს მინდა რომ თქვა რამის ყوار შეგვისრულებდი კიდე შეგისრულებთ ისევ ჩემი საყვარელი კომპოზიტორის გიაყანჩელის ყვითელ ფოთლებს და პატარა ისტორია მინდა მოგიყვეთ გიაყანჩელზე მოკლედ ყოველთვის ძალიან პატარაობიდან ვამბობდი რომ ყველაზე საყვარელი იყო გიაყანჩელი ჩემთვის, აი მისი შემოქმედება და ასე შემდეგ. და უბრალოდ, მხოლოდ ქართულის კასტინგზე შევასრულე ძალიან ექსპრომტად, არ მქონდა დაგეგმილი ყვითელი ფოთლები. და მოკლედ არის ზარი, მეუბნებიან რომ გიაყანჩელი დაგირეკავთ. და ვერ საერთოდ ვერ მოვედი ასე რა ხდება. ჩემს თავს გიაყანჩელი დამირეკავს, რას ნიშნავს და კარგით მეთქი, გასაგებია მეთქი ველოდები და დილით ეს როცა ვიღვიძე პირდაპირ ეს ჩვევა მაქვს რომ ტელეფონს ვიღებ და მომწერეს ნომერი რომ ეს და გიაყანჩელი მიწერია და მხდება გიაყანჩელი სამი გამოტოვებული ზარი. ანუ თქვენ არიცით რა ემოცია იყო ტირილი ამიტყდა პირდაპირ დედაჩემი ეკითხება რომ რა აი სამი გამოტოვებული ზარი რომ დამხვდა გიაყანჩელი რომ ირეკავდა და სამი გამოტოვებული ზარი.
დაუფიქრებლად ავიღე ტელეფონი და გადავურეკე და რომ მიპასუხა, ბატონ გიასთხოვეთ თქო, მეუბნები და ბატონი გიავარო, ან ისეთი ხმა ქონდა ახალგაზრდა ბიჭის, რომ ვერ მივხვდი, რომ ბატონი გია იყო და ნუცა მოგესალმებით. თქვენთან მაქვს ასეთი თხოვნას მეუბნება, რომ მაჯილდოვებს ნიუ-იორკ ტაიმსი დაჯილდოვება და მინდა რომ ჩემი ყვითელი ფოთლები შენ შეასრულო. და ეგ ჩემს წერ ხო არა? მაქს მოტანილი. მოძე მან ნუ რაზე ლაპარაკობ საერთოდ? საუშო და უშო. აგონდა ეს ჩანაწერი რომელიც ეხლა არის. ეს ყვითელი ფოთლები შეასრულა მაშინ და ეს კონცერტიდან არის რომელიც გიაყანჩელის ხსოვნას. ეს უნდა. მოდი ცე ეს გავაკეთოთ. ნახოთ ნაწყვეტი და ცოცხლად შევასრულო. კი ბატონო. ისეგური მაგრამ აი ქარი რომ მეუნელა ყვითელ ფოთლებს ასე ამოძრავებს ხოლმე, აი ეს რეჩიტატივობა და პაუზები ფრაზებს შორის და ახლობით აი ყვითელი ფოთლები დამანახე. ბატონო. დაუსარ შესრულება. ბატონო. შენს რეპერტუარში ალბომში უფრო მეტი ქართული სიმღერაა, ხო? კი. ეს მახარებს ძალიან. ეხლა ვაპირებთ
ჩვენ ქართულ ენოვანი ჰიპ-ჰოპის ფესტივალს და ოღონდ როგორ მინდა ისე გავაკეთო, არ იყოს მხოლოდ ჰიპ-ჰოპი. მინდა იყოს სიმღერა და ამ სიმღერაში შემოსული ჰიპ-ჰოპი რა. და ალბათ შენც მოგიწევ ამ ფესტივალში, იმიტომ რომ აი ეს გაერთიანება მინდა გავაკეთო ჟანრობრივად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მხოლოდ ჰიპ-ჰოპის კონცერტი უდიდესი პატივის ცემისა. აი ეს ექსპერიმენტი მაინტერესებს, თან ძალიან ბევრი ნიჭიერი ქართული ჰიპ-ჰოპერი ბევრი წლების წინ გავაკეთეთ დედაენის ბაღში ჰიპ-ჰოპის ქართულენოვანი ფესტივალი. და საოცარი MC-ები იყვნენ, რომელსაც აი ტანო ტატანო და ესეთი ქართული პოეზიის კი არა, აი რაღაცა არასწორად დასმული აქცენტებით რო არის რა ეს ქართული ენა, ძალიან ფაქიზი ენა და ვერიტანს ოდნავ რაღაცა შეცვლას აქცენტის რა. და სხვადასხვა ზედმეტ მელიზმატიკასაც რა. რომ ქართულს თავის ისეთი მელიზმატიკა აქვს რა, იგივე გინდა კახურ სიმღერა, სადაც გინდა რა. და მინდა რომ ეს ჟანრები განვითარდნენ აუცილებლად რა. და იქ მოგვიწვა აუცილებლად. ძალიან მიხარია. კი, მე მგონია რომ ჩვენც და ჩვენს ბიჭებსაც ყველას ისე სიამოვნებით შეინამღერი, რომ კიდე ერთ სიმღერას სიამოვნებით მოვისმენთ და ჩვენ ყავს სტუმარი, მასთან ერთად შეასრულებ სიმღერას. რომელიც აი სტუმარი, რომელიც აი ხა შემოგვიერთდება. და რა შეგვისრულებ? შეგისრულებთ ჩემი საყვარელი ინოლას მინდა ნავი. მინდა ნავი, მინდა სხვადა ძალიან გამიხარდა შენი სტუმრობა და ის ისეც დაიბადა რომ ჩემს შენარჩეულ რომელიმე სიმღერას შეასრულებ. ეს კონცერტი ზუსტად თარიღი არ ვიცი, იმიტომ რომ სწორედ ნიუტონსაც მინდა შევთავაზო ცალკე ბექა გოჩიაშვილს ნალაპარაკები გვაქვს ცალკე პაპონა, ბევრი ვერსიები იქნება ცალკე ნიკოლოზ რაჭველის. საოცარი რაღაც იქნება ჩემი აზრით.
ისეთი ადამიანები ჩამოთვალეთ? და აი შეასრულებენ ჩემს სიმღერებს, მართლა არ მქონია ჩემს სიმღერების კონცერტი, სხვადასხვა ბრავო რეკორდში ზაზას გაუჩნდა ეს იდეა და ზაზა მითხრა, რომ აბსურდია, როგორ შეიძლება რომ შენ ერთხელ მაინც შენ სიმღერების კონცერტი არ გააკეთო. ზუსტად საიუბილეო წელია, 50 წელი სცენაზე გამოდის. მე ვიყავი 12 წლის, როდესაც პირველი საავტორო კონცერტი გავაკეთე და დავით თორაძემ და მორის ფოცხეშულმა წარმოადგენს და 24 ნაწარმოები გამოვიტანე. მე გავიდა 50 წელი და სწორედ ამ საიუბილეო წელს აი ამ კონცერტს გავაკეთებ და ჩვენი სტუმარიც იქნება ამ კონცერტის მონაწილე. ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე მეც და თქვენს დარწმუნებული ვარ და მადლობა რომ იყავით ჩემი სტუმარი. მადლობა თქვენ. იმდენად გამიხარდა რომ დამირეკეს რომ დათოს უნდა რომ თავის გადაცემაში მიგიწვიოს რომ აი მართლა მთელი გულით გამიხარდა რომ მომიწვიოთ. დიდი მადლობა და მე ძალიან გამიხარდა რომ დღეს აი ესეთი აურა შეიქმნა. არ ვიცი რთული დღეა რომ შესაძაც ამას უყურებ თუ არა, მაგრამ მაინც რთული დღე იქნება ეს რომ დასრულებულიც იყოს, იმიტომ რომ ესეთი ტრაგედია გადაიტანა მსოფლიომ, რომ ეს ხომ ეხსიერებიდან არ წაიშლება. ამიტომ ოდნავ გაგაცფეთ. დიდი მადლობა რომ უყურებთ 12 მუსიკულს, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.